ხელისუფლების დაპირება 20-ლარიანი ვაუჩერები ელექტროენერგიისთვის. როდიდან ამოქმედება ვაუჩერების სისტემა, მისცემს თუ არა ის რეალურ შეღავათს მოსახლეობას და რას ფიქრობენ ექსპერტები მთავრობის ინიციატივაზე? ხათუნა ხვედელიძე, მოგიყვებათ. პირველი დავალება იყო, რომ ელექტროენერგიის ვაუჩერი გავაკეთოთ, იმიტომ რომ ყველაზე მეტად ალბათ სითბო ოჯახებში სამთრის განმავლობაში არის გარკვეულ წელს შემოსუბუქებელი გარემოება. პრეზიდენტმა ქვეყნის ეკონომიკურ გუნდს მოსახლეობისთვის 20-ლარიანი ენერგო ვაუჩერის დარიგების საკითხი კიდევ ერთხელ შეახსენა. ერთი თვის წინ მესტიაში მთავრობის ხდომაზე მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც ელექტროენერგიის მოხმარებისთვის 20-ლარიანი ვაუჩერის დარიგებას გულისხმობს, ჯერჯერობით მხოლოდ მზადების პროცესშია. ვაუჩერები დაბეჭდების პროცესშია, დარიგება დაიწყება 10 თებერვლიდან, რეგისტრები უკვე შედგენილი არის პრაქტიკულად ყველა აბონენტის და პრაქტიკულად დასრულებას დავამთავრებთ 5 თვე ვარტამდე აესახება ყველა აბონენტს ინდივიდუალურად თავის ბარათზე ეს ვაუჩერი. ზამთარში სადაც მით უმეტეს როცა ბენზინის ფასები ზრდება სოფლიოზე, სოფლიოში საჭმელზე ფასები გაიზარდა, თუნდაც ელექტროენერგიის ფასების ცოტა შემცირება, ეს უკვე რაღაცა გადადგმულა ბიჭი არის. ერთჯერადი 20-ლარიანი ენერგოვაუჩერი პრეზიდენტის თქმით ზამთრის პერიოდში მოსახლეობისთვის შეღავათი იქნება. თუმცა როგორც ენერგეტიკის მინისტრი განმარტავს, ვაუჩერის დარიგება მხოლოდ მარტის შუა რიცხვიდან იქნება შესაძლებელი. პროექტზე სოციალური სუბსიდიების სააგენტო მუშაობს და მისი ბიუჯეტი დაახლოებით 20 მილიონი ლარითაა განსაზღვრული. თუმცა დეტალებზე არც მთავრობასა და არც სააგენტოში ჯერჯერობით არ საუბრობენ. დედაქალაქის მოსახლეობა კი განმარტავს, რომ ელექტროენერგიის დანახარჯი თვის განმავლობაში ბევრად მეტია ვიდრე 20 ლარი. შესაბამისად, ერთჯერადი ვაუჩერი მას პრობლემებს ვერ მოაგვარებს. არანაირად არ იქნება, ჩემთვის შეიძლება პატარა კომპენსაცია იყოს. რა თქმა უნდა, არ იქნება 20 ლარზე მეც ყოველთვე ვიხდი და ერთჯერადი თუ იქნება, ეს დიდი არაფერი არ იქნება, საკმარისი არ, ეს მე მგონი, არ ვიცი, მას რა თქმა. მათხოვარი მთავრობა ისეთი მათხოვრული და ის არის ესა. როგორ უნდა აკადრო კაც რომ 20 ლარს მოგცემო? ერთ საღამოს წვავ მე რომ გავთფე სახში და ნორმალურად ვიყო და 20 ლარი რა შეყობა მთელ ზამთარში ადამიანს? 20-ლარიან ენერგოვაუჩერს გაძვირებული ცხოვრების კომპენსაციის სიმცდელობად მიიჩნევენ საპარლამენტო ოპოზიციაში. განმარტავენ, რომ ერთჯერადი ვაუჩერი მთავრობის მორიგი PR კამპანიაა, რომელიც მოსახლეობის სოციალურ პრობლემებს ვერ შეამსუბუქებს. ჩვენ დავთვალეთ და წელიწადში 20 ლარის მაკი არა, თვეში 25 ლარიანი მატება სუმცირე კომუნალური გადასახადების სახით და იმ სოციალური გადასახადების სახით, რომელიც დღეს ჩვენი ოჯახები იხდიან და ამას ემატება უკვე ის ფასები, რაც ყოველდღიური მოხმარების და პირველადი მოხმარების საგნებზე მოხდა. ანუ სამოხმარებლო კალათის ფასი გაიზარდა ჯამში და გაიზარდა თვეში 20 ლარზე მე, ანუ წელიწადში დაახლოებით გაიზარდა 300 ლარი და სახელმწიფო ახდენს ამის 20 ლარიან კომპენსაციას. ეს არის ჰაერში გაბნეული ფული, აბსოლუტურად ჰაერში გაბნეული ფული, რომელიც ფაქტორ და არავითარ შეღავათს არ მოუტანს ადამიანებს. მე მაინტერესებს 20 ლარს როურიგებათ თებერვალში, მე მარტი არ დადგება, ან აპრილი არ დადგება. ამიტომ ესეთი რაღაცა ინექციები ამ მიმართულებით ეს არის აბსოლუტურად უსაგნო და უშედეგო. ეს 20 ლარიანი ვაუჩერი გასაღებული არის როგორც ანტიინფლაციური ღონისძიება. სინამდვილეში 20 ლარიანი ვაუჩერის პროექტი არის ინფლაციური. ხელისუფლების მხრიდან ანტიინფლაციურ ღონისძიებად გამოცხადებული ელექტროვაუჩერი ქვეყანაში მზარდი ინფლაციის კიდევ ერთ მიზეზად მიაჩნიათ ეკონომიკის სპეციალისტებს. ექსპერტი ლადო პაპავა განმარტავს, რომ ეროვნული ბანკი ინფლაციის შეჩერებას ცდილობს, თავრობა კი მის საპირისპიროდ იქცევა. თუ ბიუჯეტი გადაერთდით და ოჯახები ამას არ გადაერთიან, თვითონ ოჯახს ხო დარჩება დამატებით და უხარჯავი 20 ლარი, რომელიც უნდა დახარჯულიყო ელექტროენერგიაში. ეს დაუხარჯები 20 ლარი დამეთანხმებით ალბათ, რომ ბანკებში არ წავა, დეპოზიტებზე არ დაჯდება. ეს ის 20 ლარია, რომელსაც შეჯერებული მოსახლეობა გაიტანს ბაზარზე. ანუ ბაზარზე, სამომხმარებლო საქონლის ბაზარზე ფულის მიწოდება გაიზრდება. შედეგად გაიზრდება ფასები. ქვეყნის მთავრობაში განმარტავენ, რომ პროგრამისთვის საჭირო თანხა სარეზერვო ფონდებიდან გამოიყოფა და ბიუჯეტში ცვლილება საჭირო არ იქნება. ერთჯერადი ვაუჩერი მოსახლეობას მხოლოდ მას შემდეგ დაურიგდება, რაც სოციალური სუბსიდიების სააგენტო ვაუჩერების დაბეჭდას დაასრულებს. მას ყველა ოჯახი მიიღებს, თუმცა ნებისმიერ მათგან სურვილის შემთხვევაში თავისი კუთვნილი ენერგოვაუჩერის სხვა პირზე გადაცემის უფლება იქნება.